მოკლედ, ძვირფასებო, გავხსნათ ტემოს ავან 10. ჩემიც უნდა მოსულიყო. იქ მაგრამ არ ქონდა და რა ვიცი. და ჩუნი არისია. წებოა. ესე იგი, როგორ, აი, საშინლად მეძინება. საშინლად. იმას გადაეცაო და. ეგი რა არის? ეგი მოხრანისია. ესეც მოხრანისია. ესეც. არ არის შენი ყველაფერი. შენი არ არის, მაგრამ მაინც შენ ხო გამოწერე. კოსტიუმები არ დევ? კი. ეს რა არის, რომელია ეს? ფეხსაცმლიანი მეგონა მე. ა? მოგაცვალე ფეხსაცმელი. ის მეგონა. არა, და ესაა შენი. ემი? მამიკა უგულე. ეს რა არის? აა ეს იმის ნიკო. ეს გახსოვთ თეთრი მაიკით და ის რო გაჩვენე. ის დააბრუნა და ეს იყიდა. უა. შეცვალა, ანუ შავი მაიკა ამჯობინა და შავი ეს და ერთი ზომით პატარა, ანუ მამიკა უგულე. ემი გამოიწერა, ის ცოტა დიდი ქონდა და ჩემს. დავაი გაკურცხლე. ჩემსაც ველოდებოდი მე. მე და ლიკასი არის მან, ჩემი და ლიკასი. ის წაიღეს დღეს მაიკა დავაბრუნე რაღაცა და ის წაიღეს. არ მომეწონა მერე. ხო და დავაბრუნე. არ მცნია მან მსგავს, არ ვიკადრებ მართლა. ბავშვებს გეფიცებით, საერთოდ არ მცნია. ხო და ის მივაბრუნე და ის რო დაირიცხება, მაიკა რომ აქ რომ მეცვა, აი აქ ბრიტელი და აი ასე გადმოყრილი რო არ რაღაც სხვა ნაჭერი, აი იმას გამოვიწერ მეთქი სხვა ფერს. რა? ო ბიჭო, ესაა შენი ზომა, ე? ა რა კაია ზუსტად. ერთი ზომისანი ვარ, დაიცადე, მოდი და. გამოჩნდი და ერთ წამ. არ წავშლი? ო, როგორი ის ფერი მაქვს ხალხო. ავადმყოფის ფერი მადევს. დედაშენს ველაპარაკე და მითხრა პოთრომბინი არ გქონდესო, ისე რომ მომივიდა ერთ დღეს. სალიცინი დალიეო დღეში ერთხელ, ერთი კვირა, მაგრამ მეძინება საშინლად. დილით ავდექი ადრე, მერე მივყევი, აქ საქმეები მქონდა ისინი იქეთ დაკეცილები რომ მედო, კი ტუმბოზე მედო, მაგრამ ის არ მინდოდა იქ რო ყოფილიყო, მივედი და გარდერობში ჩავალაგე იქეთ თავის ადგილებში. ადგილები მიუჩინე, მერე საჭმელი ბავშვებს, მერე ის და მოკლედ რა ვიცი. მოკლედ. რა რო ახედავთ. ჩემიც ჩამოვიდა. წნევა მქონდა და მეძინა ხალხო, გათიშული ვიყავი. აი ვერ ვაიძულებდი ჩემ თავს, რომ არ დამეძინა. ესე ვიყავი. ეხლაც აი ეს მტკივა, აი ეს. არ ვიცი მაქვს, არ მაქვს, მაგრამ წნევა ეს მინდოდა მეჩვენებინა.. ესაა ჩემი და ლიკასი. აი აქ. ეს კლასური ზღით. ეს ისეთი მაიკაა, მე რო გამოვიწერე. მოეწონა და ეს ზომაა ეგეც. აი ესეთი. ორივეს ერთნაირი გვექნება. სადღაც 12 ლარი ღირდა ამ შეიძლება ცივაა, მიდი გაზაუმატო ცოტა. ნა გოდე, გოდე. ყოჩა. მოკლედ ეს ქოშებიც არის და ბას ნოჩქაც შეგიძლია რომ იყოს. ნახეთ. თუ ამჩნევთ, აი გამობერილივით. აი ხო ხედავთ. მოკლედ. აი აქაც პრობლემებია. ნახეთ. აი. მერეა დაწებილი. წებო ეხლაც წებოვანია, დაიცა მივაწებო ეს. მივაწებო ხალხო, თუ მომეწონა დაბრუნების თავი არ მაქვს. არ მიყვარს ეგ ლოდინები. აი ასე, ნახეთ, გავაერთიანე. აი უყურეთ? რო აკლდა და აი ეს, აი ასე. ეს უკან. აი ეს იწევა. აი ეს. ჩემი ზომაა ზუსტად. ზუსტად ჩემი ზომაა, თუმცა ის ისევ დაიშალა. კარგი. ის არის, რა ქვია. კარგად დადგები, იმიტომ რომ არ არის მაღალი, მაგრამ ნახეთ. აი. აი აქ ისევ გაიხსნა ეს წებო. ანუ რო იწელება. მოკლედ არ ვიცი, ამაზე ვიფიქრებ. იმიტომ რომ ეს კარგია, ეს არ არის გახსნილი. აგერ ზომა 38. ვაბრუნებ კამერას და ისე გაჩვენებთ. აი. აი აქ. ჯერ გოდეც კი არ მისულა არაფერთან, ეხა მომიწევს რომ დაღვიჯდე მე. ხედავ აქაურობას? რა აქაურობას? ამორეცხე? არ შემიმჩნევია. და. ხო, რატო უნდა ყოჩაღი ხარ ბიჭო, ამაზე მოვედი, რა გინდა? რატო უნდა შეამჩნიო? გასარეცხები იდო ხალხმა, რო დავწეკ. მუხა ნახე რა ნაკლი აქვს. აი აქ აკლია თვლები. აი ეს ბოწოწები რომ აქ სულ უკან იმისთვის გამოვიწერე და ეს ზრიკასია. ფარდების სამაგრია თუ გინდა აქ წელზე გაიკეთებ. ეს მეორე ბასანოჩქები. მოკლედ არ ვიცი. ასეთი როგორ უნდა იყიდოს საერთოდ? რატო? ეს არის დღენახევრიანი. რა არის გემრიელი, რომ ვაშლი ხო არა? ეს ვიყიდე მეორე, ნახეთ პატარა ქუსლზე. ჰა. რა უყურე. კაი, დააბრუნე. ვაიმე. აი ეს აჩვენე ნაკლი აქვს. დააბრუნე და მერე სხვა დასაცმელს გამოვიწე. მოკლედ, მე მინდოდა ექსკურსიისთვის ხალხო, გემრიელი სასიარულო. ხო და რატო ეს ნახე, არაა ცუდი. ამას მას არა უშავს, არაა ეგ ცუდი. ესეც 38-ია, როგორც ხედავთ. და მე მგონი ეს საერთოდაც არ არის ცუდი. ხო, რა სიტყვა? ამას არა აქვს ნაკლი. კი არ გამობერილი ესეცაა. მაგრამ არ ვიცი რატომ. სპეციალურად ზომა გამოვიწერე ჩემი, რომ პატარა არ მქონოდა. აი. არა, ეს კაია. ხო არ კაი? ვაშლი რამდენი დღე გაგიძლევს? ოი, რო გავაკეთო, კაცო, ერთი დღისთვის ვიყიდე და თუ იქნება კარგი, კიდევ ერთი დღისთვის? იქეთ თუ გამომადგება, ძალიან კარგი. კი. ექსკურსიისთვის ვიყიდე. მოკლედ ეს დააბრუნე ეხლა. ეს ექსკურსიისთვის იყიდე? ხო. შენ სულელი ხარ როგორ? რატო ვარ სულელი? ექსკურსიაზე როდის მაღლებით რო დადიო, შეიცვი კეტები და ისე წადი. გადი ბიჭო შენ, მე ყველა არ ვარ, მე სხვა ვარ და ვისაც უნდა კეტებით და ბოტასებით წამოვა. ბიჭო, მე რითიც ვარ შეჩვეული, იმით დავდივარ. არასდროს არ მცმია ექსკურსიაზე კეტები და რამე, მაგრამ ჩვეულებრივად დავდიოდი. ფაში რო წავალ, არ შეგეშინდეს მუხრანი, ამაზე ვარ რომებითაც ძლივლია. ფაში ნუ მალაპარაკე ბიჭო. ელემენტი მეხარჯება მუხრანი. რო ელემენტი რა ის ხარ, ჰიბრიდი ხარ თუ რა იყო? არ სჯერა ხალხო, ცუდად ვარ, რაც ბევრს ვლაპარაკობ ბიჭო. ხო და გაჩერდი მერე რო ვლაპარაკობ მე გითხარი, როდის მე შემიძლია საუბარი შემიძლია და ყველაფერი და თუ არ შეგიძლია საუბარი აბა ეხა ნახე, მთელი დღე მაღლებზე არ ვიდექი? როდის მიცნობდი კეტები? მაგის მერე დაბერდი შვილო, მაშინ ახალგაზრდა იყავი. რატო დავბერდი ბიჭო? არა, 9 წელი გავიდა მაგის მერე და. მე რა მნიშვნელობა აქვს 9 წელი რომ გავიდა. არ მომაკვდავი. მე ვდგები ქუსლიანებზე მოვკვდები. ბიჭოს. დაბერდი. მერე რა, ბევრებს არ ვაცდი, არც ის რა ქვია. მთაში არა. ეს რა ქუსლია ეგეთ და მთაში არ მივდივარ მარტო. მარტო და ვინმე წაიყვანს? გადი მომშორდი. ბიჭოს. ეხა თქვენც ვიცი დაწერთ ამითო, არა ხალხნო. მე აი ამით მივდივარ. ამით წავიდოდი, მაგრამ ეს მუხრანი მამას ბანკი არ მოსწონს და მოდი მივაბრუნებ, ეს სადღაც 25 ლარამდე იყო. აგებ ნაკლიც აქვს. მოწმეები ხართ, თქვენთან ერთად გავხსენი. ხედავდით. სასამართლოზე გამიძახე. ხო და მოკლედ. არა და მომწონს, მაგრამ. ზი რატო გახელეს ბათქი? სხვას გამოვიწერ. ბათქი ბუთქი. ზი რატო შეხვედი? კაი, ეგეთი ფეხსაცმელიც მეყოფა ეხა და მერე გამოვიწერ სხვას. 30 ლარი. არა კაცო, 25 იყო. 29 და 16 თეთრი. ემდენად მიყიდია მე? ხო. კაი, ჰა. დაზვი. გაირჩიეთ მიზეზი. ან შენ სადაც დასრულებ. ადაც ჩემთან ერთად იყო. ეძინა. მეტი არაფერი არ მაქვს მე გამოწერილი, მარტო ესენი მქონდა. მოხავ გამომიწერა საცურაო კოსტიუმი, ვეხვეწე, ვემუდარე, ლეკაც აქ იყო ეს მოდა. გამომიწერე, ოღონდაც ეს გამომიწერე. 16 ლარი ღებ და ხელფასი რო დამერიცხება 20 მოვცემ, ოღონდაც ეხა გამომიწერე, მას ეს პროცენტიანი თქვა. ისე მაგ მე მგონი წნეხ უკან მტკივა თავი. არ ვიცი ხალხო რა არის, ვერ გავიგე. მე ბავშვებს გეფიცებით არაფერს არც ხალისი მაქვს, არც აი ძალა არ მაქვს და ეს ხალისი უნდა მქონდეს. სამი ცალი. აბა ვნახოთ და ეგ რა არის. ამ ჩემ უკანა ბოტოტებს თუ მოუხდება, არც ვიცი ეს როგორ კეთდება, მაგრამ ასე უნდა ვითომ თუ ასე. თუ ასე. მოკლედ, რეკლამა რო უკეთდება, მე მგონი ისეთი არაა ჩემს თავზე. ეს მერე უკან უშნოდ ჩანს. მიყურე აბა. საერთოდ არ ჩანს. არ ჩანს. აა ის კი ეს. კინა. მოკლედ. რა ხდება ფოკუსირება რა? არ ვიცი. დედიკო, შენ წითელი ძაფი არ გაქვს ხელზე. იქ დავდე. ეს მომწონს ხალხო. მე მომწონს, მე მიყვარს კაკიები. მთელი ცხოვრება კაკიებით დავდიოდი. თან ეს ისეთი არ არის, რომ მაგალითად მთელი დღე ვერ დადგე ადამიანი. სულ პატარაა. ჩაუწიე ბიჭო ხმას. მოკლედ სულ ეს იყო ძვირფასებო ჩემი გამოწერილი ამანათი. ტემუდან. ერთი მაიკა მივაბრუნე, ფეხსაცმელი მივაბრუნე. ხო და ნია. არაფერი არ გააკეთე დედიკო. მეორეს როგორ არის? გაკვეთილი, მეორეს არა აქვს. არაფერი დედიკო, არც დავალება. მე რომ მოვკვდე რა არ გააკეთებ არაფერს. ვაუ, დედიკოში. ღმერთო. მამა, მამა, ამას ვერ იქ დავიაგე. უნდა დავდო. ვერ კაი, დამაცადე მამა, ერთ წამით სურათი უნდა დავ. ხო, მუხლანი მიცის დაბრუნება, მე არ ვიცი. ვაუ, რა მაგარია. არც მიცდია რომ მესწავლა. მე რომ ეძინა მაშინ მოსულა, უცებ მოვიდა მოხამ თავისი რომ მოიტანა. მას მე. ამიკავე და. სულელი. ის ვიდეო მინდოდა ხალხო გადამეღო. აა გააკეთე შენი ეკლერები, თუ შუები, თუ რა ქვია. ვინ გააკეთე? ჩემნაირი ლამაზებიან? მე ბურთებია. შეჭამდა კაცი. ო, მაგრამ ეს ისე კოზი დადებულია. მაინც კაია. შიგნით თუა ღრმული, მთლიანად და ცომი არ დევს შიგნით, მაშინ კაია. თუ ცომი დევს არ არის კარგი. ხო და იცოდეთ ეკლერებს შუებს არ უნდა ძვირფასებო, არც საფუარი, არც არაფერი არ უნდა. ჩვეულებრივად ფუმდება და ისე ხდება.. აი ისეთი, როგორცაც ხედავთ ჩემთან რამდენჯერმე კომენტარშიც შემხვდა ზუსტი რეცეპტიო და რამოდენიმეჯერ რაც თავიდან დავიწყე, დავწერე. მიწერია ძველ ვიდეოებში, სადაც ეკლერებს და შუებს ნახავთ. ან შეხედე ქობრა რამდენია. სპეციალურად მიწერია ეკლერის და ანუ ვაკეთებ ეკლერს, რომ ადვილად მოიწიოთ ჩემთან ვიდეოში. არ უნდა დეტალურად გაჩვენებთ ყოველთვის ყველაფერს. არასოდეს რამე არ დამიმალია, რომ აი რო არ გეტყვი ან რამე ბევრჯერ მქონია შემთხვევა და არ უთქვიათ რეცეპტი, იმიტომ რომ ეს ვაიმე ეს ჩემი საიდუმლო რეცეპტია და ასე შემდეგ. მერე არც კი მიკითხავს, სიმართლე გითხრათ, არც დამინტერესებულა, თუმცა სხვაგან მომიძიებია და იქედან გამიკეთებდი, ან მაინტერესებდა თუ როგორი გამომივიდოდა. ეკლერებს და შუებს არ უნდათ საფუარი. მთავარია წყალი და რძე გააკეთოთ დოზირებულად, ფქვილიც ზედმეტი არ მოგვივიდეს, ხო და ვსო. თხელი, უფრო თხელი ცომი რო გაკეთდება, ოღონდ ისეთი რომ ტაფაზე მერე არ დაეღვენთოს, არ გაიშალოს. ნახეთ როგორ არის, მე პირველად რო გავაკეთე, ეს შუ და ეკლერები, რა თქმა უნდა, გავაკეთე YouTube-იდან. მე მგონი მაკა ზამბახიძეს იმას ვუყურე და იქედან გავაკეთე პირველი შუ და ეკლერები. და იმის მერე 50 გრამიდან დაიწყო იმან, მაგალითად, კარაქით. მე ყველაფერს ვაორმაგებ ხოლმე თუ ვაკეთებ. ძალიან კაი გამოდის, რა ვიცი, არასოდეს ბევრჯერ, რამდენჯერაც ვჭრიდი იმას, ყოველთვის გაშვენებთ, რომ შიგნით არის ქოქა, ანუ ცარიელი, ჩვეულებრივად კრემი ჩალვა, ცომი და რამე არ არის. ეს ეხლა ამან გამახსენა, თორე რამდენი ხანია კიდე გავაკეთებ და ვიტყვი მეთქი, მაგრამ უყურეთ, დეტალურად ჩანს, საფუარი არ უნდა, საფუარი კი არა და რა ჯანდაბაა, სოდა არ უნდა. არც გამაფთვიერებენ. მასაც შეტანდი. რას? ხუმას. არ მინდა არაფერი, ნუ მანდომებ, კაცო. წადი ბანანი მომიტანე. წადი და მომიტანე ბანანი. ია. წადი და ხურმა მომიტანე. ქალაქში წადი და მომიტანე ბანანი. რა ის ქალაქში წადი, რო 11 საათია. მერე რა, ხო არის მაღაზია, არ არის? ე, მისხუზი. არ არის? არ არის? ხედავთ ხალხო, როგორი ძღუბეკია ეს. ერთხელ გთხოვე არ წახვედი, მეორე თხოვე აი ეხა წადი. წადი ბანანი მომიტანე. ერთი ცალი ბანანი მომიტანე. ხო, ერთ ცალ ბანანზე ახლა წავიდე ქალაქში. თუ ცოლი გიყვარს, უნდა წახვიდე, ან ერთი. სიყვარული რა შუაში? წყალი არ მინდა საერთოდ მე მგონი მაგიტო. მაგიტო გვდები ზუსტად. წყალი არ დალიო და დაინახა გოგოა შენ ხმამ. შენ ესე მომეჩვენა არა. თითქოს და თვალები გავახილე ერთ მომენტში და დაგინახე რომ ასე მიყურებდი. აი გიყურებდი ხო, გიყურებდი. გიყურებდი თავზე მედექი? ხო. აი ეს. პირი ხო არ მქონდა ასე? არა. არა. ამოწმებდა ხო არ მოკვდაო და ხო არ მეშველაო ხალხნო. გაურეცხია ყველაფერი. აი ბიჭია ეს. არ იცი თქვენ. როცა გინდა მაშინ თორე სხვა დროს. გატყდა, უყურე თუ არ გატყდა. ხანის მიყიდით თუ გატყდება. დამელოდე ყველამდე მე. ლიკას როგორ გაეხარდება ეხა თავისი ის რომ მოვიდა, მეუბნება არ მოვიდა, არ მოვიდა, არ მოვიდა. კაცო სად წავიდოდა მოვა. ორი კვირაც არაა ჯერ გასული. ჩაი მინდა ძალიან, მაგრამ ვერ ვსვამ ჯერჯერობით ჩაის. შენ არ იცი მუხრანი რა მაგარი ბიჭი ხარ ესენი რომ ამორეცხე. ხო გახსოვთ ლობიანები რომ გამოვაცხე. ამან ამორეცხა ყველაფერი, ის თეფშებიც რაც დასვარეს. საერთოდ ყველაფერი. აგერ სილიკონიც ოღონდ აქ დაუდიან, არა? დალეცე ახლა ყველაფერი დალეცე. არა უშავს. გამშლელია. რა მინდა ეხლა მე? რაღაცა მინდა, მაგრამ ბანანი მინდა 100-იანი. რა მემოთქობ, მე იცი? ერთი ვაშლი მქონია. ერთი. ერთი. მეშველა. საჭმელი არ მინდა ხალხო. აგერ მუხრანის კითხეთ საჭმელს არ ჭამ. თუ ჭამ ყურის გარეშე, იმიტომ რომ მართლა არ მინდა აი სამივე ბავშვებს გეთითებით და დღეს მარტო ის ლობიანი რო ვჭამე თქვენთან ერთად. იმით ვარ. მეტი არაფერი არ მიჭამია. აუ. არც მინდა. მაგრამ აი რო დაკლებაზე რამე მემჩნევდეს, მსგავსი არ არის. არ არსებობს არც მუცელზე მაგალითად რო შემემჩნევს. ვერაფერი ვერ გავიგე. საერთოდ აზრი არ ვარ. რა ხდება? რომელია მაგი? სიროპის მოგცემ დედიკო კიდე. თამთამ მომიტანა ერთი ფირფიტა მაჩუქა. დედიკო ეს სად იყო? გინდა დედა? სად იყო? აქ იყო. მაცივარში? არა, მაგრამ ცივია, მოდი. მაჩვენე ცივი თუ არ. მაჩვენე ცივი თუ არ. არ მინდა. მოდი დედა ჭამე, ნახე უკბიჩე ერთი. არ. You see me now, you don't. You see me now, you don't. კარგი. ჩაის წყალის დავადგამე ხმე? მუხრანი მოვატყუე. შეხედე რა უკნა იმ. როგორ შეეშინდებოდა მაინტერესებდა ის ვიდეო ნახე დღეს. ჩაფიქრებული მქონდა გადავიღე მეთქი, მაგრამ იმდენად არ ვიყვი რა ამან და რაღაცა. შეხედე ჩამბარებელმა მიბაზარეს რა უკნა. რა უკნა? სამ ლარში ჩაგაბარეო მწვანილიო და 10-ში რატო ყიდიო და წაართვა და ნაგაზში ჩაუყარა. ესეა. ვერ ცხებიან. იქ 10-ში. ყველაზე რა შვებიან, რა გგონია შენ? არა, ყველზე არ ეთება იმდენად მწვანილი. ო, მაგრამ 7-ზე და 8-ში ვაბარებთო, 7 ლარად და 8-შიო და თქვა იმ ქალმა 15-ად ყიდიანო. ხო ვართო წაგებული, ნახე? როგორ არ არიან? მაშინ იმ ადამიანსაც ერთი ორი ლარით მეტი გადაუხადოს. მე ვნახავ უკან. ამ ვიდეოში როგორ მაქვს. წავედი ახლა მე აქ ტვირთავთ ამას. ბედნიერი და ტკბილი ღამე ყველას.